მოგესალმებით, დღეს განვიხილოთ ტოპოლოგიური სორტირების ალგორითმი. სანამ უშუალოდ ალგორითმის ფსევდოკოდის დაწერაზე გადავიდოდეთ, განმარტოთ რას ნიშნავს გრაფში ტოპოლოგიური სორტირება. ჯერ უნდა აღვნიშნოთ ის, რომ ტოპოლოგიური სორტირება ხორციელდება ბმულ ორიენტირებულ გრაფში და ტოპოლოგიური სორტირება გულისხმობს ღერძზე წვეროების ისეთ განლაგებას, რომ ყოველი წიბო მიმართული იყოს მარცხნიდან მარჯვნივ. მაგალითად, თუ გვაქვს რაღაცა UE წიბო, UE წვერო უნდა განვალაგოთ შემდეგნაირად UE და ასე. ახლა უშუალოდ გადავიდეთ ალგორითმის განხილვაზე. რადგან ჩვენ უკვე განხილული გვაქვს სიღრმეში ძებნის ალგორითმი და ვიცით რა არის ბმულის სია, გამოვიყენოთ ეს ორი ცნება და ჩამოვაყალიბოთ ალგორითმის ფსევდოკოდი. პირველი ბიჯი არის, რომ ჩვენ უნდა გამოვიძახოთ გრაფისთვის DFS ალგორითმი, ანუ გამოვიძახოთ DFS. შემდეგი ბიჯი ითვალისწინებს იმას, რომ DFS ალგორითმის გამოძახების შემდეგ, როდესაც წვერო უკვე დამუშავდება, ანუ გვეცოდნება მისი F მნიშვნელობა, ანუ სხვანაირად რომ ვთქვათ, წვერო გახდება შავი, ის უნდა დავამატოთ ბმულის სიის დასაწყისში. ანუ დამუშავებული წვერო ბმული სიის დასაწყისში. და მესამე უკანასკნელი ბიჯი არის, რომ გამოვიდანოთ ეს ბმულის სია. ახლა დავამტკიცოთ ამ ალგორითმის კორექტულობა. ალგორითმის კორექტულობის დასამტკიცებლად საჭიროა ვაჩვენოთ, რომ ნებისმიერი UE წიბოსთვის სრულდება FV ნაკლებია FU-ზე. რადგან ჩვენ ვიცით, რომ ტოპოლოგიური სორტირების ალგორითმი ხორციელდება ორიენტირებულ აციკლურ გრაფში, UE წიბოს დამუშავების მომენტში ვიცით, რომ V არ შეიძლება იყოს რუხი. რადგან მაშინ იქნება ეს წიბო უკუწიბო და უკუწიბო ქმნის ციკლს. ანუ UE წიბოს დამუშავების მომენტში V შეიძლება იყოს შავი და V შეიძლება იყოს თეთრი. განვიხილოთ თითოეული მომენტი. თუ UE წიბოს დამუშავების მომენტში V არის თეთრი, მაშინ V გახდება უსშთამომავალი სიღრმის ძებნის ხეში და ჩვენ ვიცით, რომ ამ შემთხვევაში შესრულება ეს ტოლობა. ეს ერთი პუნქტი უკვე დავამტკიცეთ. ახლა დავამტკიცოთ მეორე პუნქტი, ანუ ის, რომ UE წიბოს დამუშავების მომენტში V წვერო არის შავი, ანუ V წვერო უკვე აღმოჩენილია და თუ V წვერო უკვე აღმოჩენილია, მისი F მნიშვნელობა, ანუ V უკვე ცნობილია ჩვენთვის. და U წვერო არის ამ მომენტში დამუშავების პროცესში. ანუ მისი F მნიშვნელობა არაა ცნობილი, F მნიშვნელობა ცნობილია და ცხადია, რომ U წვეროს დამუშავება მოხდება V წვეროს დამუშავების შემდეგ და ცხადია, რომ შესრულება ტოლობა F ნაკლებია F-ზე. ჩვენ დავამტკიცეთ ის, რომ ნებისმიერი UE წიბოსთვის სრულდება ტოლობა. ანუ ეს ამტკიცებს იმას, რომ ტოპოლოგიური სორტირების ალგორითმი კორექტულია. ახლა განვიხილოთ ტოპოლოგიური სორტირების პრაქტიკული მაგალითი. ავიღოთ პატარა გრაფი, მაგალითად 5 წვეროიანი, ეს იყოს წვერო A, B, C, E და D. და გავაკეთოთ წიბოები ისე, რომ არ შევქმნათ ციკლი. და ეხლა ჩავატაროთ DFS ალგორითმი. როგორც ვთქვით, DFS ალგორითმის ჩატარებისას ჩვენ ვირჩევთ ნებისმიერ წვეროს საწყისად. დავიწყოთ A წვეროდან. მოხდა A წვეროს აღმოჩენა 1, ადან გადავიდეთ უახლოესზე B-ზე 2, B-დან გასასვლელი გვაქვს მხოლოდ C-ში 3, C-დან ვერსად ვერ მივიდივართ, ანუ აქ მოხდება
C წვეროს დამუშავება და მოხდება 4, ანუ C ჩაემატება, წარმოვიდგინოთ ეს არის ჩვენი ბმული სია, ბმულ სიას დასაწყისში და ჩვენ რადგან ყველა წვეროს დასაწყისში ვამატებთ, ბოლოში ჩავამატოთ C. ახლა C დამუშავდება, C-დან მივდივართ B-ში, რადგან B-დან გადავედით C-ში და B-ც დამუშავდება, რადგან B-დან არსად მივდივართ 5. B-ს ვამატებთ ისე ბმული სიის დასაწყისში, ანუ C-ს წინ, B-დან გადავდივართ ჩვენ A-ში, რადგან B-ში მოხდით A წვეროდან და 6 მოხდა A წვეროს დამუშავებაც. დასამუშავებელი დავრჩა მხოლოდ 2 წვერო, D და E. ჩვენ დავიწყოთ D-დან 7, D-დან წახასრულება B უკვე შავია, ვერსად წავალთ, B-ში ვერ წავალთ და მივდივართ E-ში, ანუ 7 და 8. E-დან წახასრული არსად გვაქვს და ეს დამუშავება მოხდება, ანუ E ჩაემატება ბმულ სიაში და E-დან გადავდივართ D-ში, რადგან E-ში მოხვდით D წვეროდან და მოხდება აქ D წვეროს დამუშავებაც და ჩაემატება ბმულ სიაში D დასაწყისში. ეხლა რომ დავინახოთ, რომ ყველა წიბო მიმართულია მარცხნიდან მარჯვნივ, დავხაზოთ ღერძზე ეს წვეროები D, E, A, B და C. ჩვენ გვაქვს AB წიბო, ხედავთ რომ წიბო მარცხნიდან მარჯვნივ მიმართული, BC წიბო, EC წიბო, აქაც მარცხნიდან მარჯვნივა, DB წიბო, A-დან არსად მივდივართ, EC განვიხილეთ, DE წიბო და მე მგონი ყველა დავხაზეთ 1, 2, 3, 4, 5, 6, 1, 2, 3, 4, 5, ანუ დავრჩა 1 DB, DE, EC, AB, DA, ანუ DA და ამით ჩვენ ვაჩვენეთ ის, რომ ამ მოცემული გრაფისთვის ჩვენ ჩავატარეთ ტოპოლოგიური სორტირების ალგორითმი და წვეროები განვარდა ესე D, E, A, B, C და ჩვენ ვხედავთ ნახაზზე, რომ ყველა წიბო მიმართულია მარცხნიდან მარჯვნივ. მოდი აქ პრაქტიკულ მაგალითი განვიხილეთ, მაგრამ თქვათ რა არის ტოპოლოგიური სორტირების ალგორითმის მუშაობის დრო. ჩვენ როგორც ვიცით, ალგორითმი იძახებს DFS ალგორითმს და შემდეგ წვეროების დამუშავების მომენტში წვეროს ამატებს ბმული სიის დასაწყისში. ჩვენ ვიცით, რომ DFS ალგორითმის მუშაობის დრო არის O V plus E და ბმულ სიაში ელემენტის დამატება სჭირდება OV დრო. ანუ OV plus E რადგან მეტია OV-ზე, ტოპოლოგიური სორტირების ალგორითმის მუშაობის დრო არის OV plus E.